თბილისის ჯაზ ფესტივალი წელს მე-15 თარიღიშნება და ამ წლების განმავლობაში ალბათ ამ ფესტივალმა ძალიან ბევრ ქვეყანაში გაუთქვა საქართველოს და ჩვენს დედაქალაქს სახელი. ის არასდროს აგდებს ხარისხს, ყოველთვის არის ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან საამაყო ალბათ რომ ასეთი ფესტივალი გვაქვს ჩვენს ქვეყანაში და ძალიან დიდი მადლობა ისტერ პრომოუშენს იმ მრავალფეროვნებისთვის, რომელიც ყოველთვის თან ახლავს ფესტივალს და იმ ხარისხისთვის, რომელსაც ყოველთვის ინარჩუნებს თბილისის ჯაზ ფესტივალი. It's a blessing to be here. People are so loving, so warm, so we are all very, very grateful. It's fantastic, fantastic. My name is Edsel Gomez. May God bless you all from Focus TV. დიდი ბრიჯოტერი მე დიდი ხანია ვიცი და უსმენ და იყო არაჩვეულებრივი საღამო. მაგრამ აი ეს ფესტივალი კიდე უფრო მაგარ საღამოებს პირდება. მე ძალიან გამიხარდა რომ საზოგადოება ამდენი რაოდენობა ადამიანების იყო მუსიკის გარშემო შეკრებილი და მე მგონი დრო არის ამ ფესტივალით და კონცერტები დაიწყოს ადამიანების ცხოვრება, ადამიანების გონება სავსე იყოს ხელოვნები და ბედნიერები. მე ვისურვებდი რომ უფრო ხშირი იყოს ასეთი დღეები ჩვენ რეალობაში. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, ეს მნიშვნელოვანია გემოვნების ზრდისთვის. და რაც შეეხება დღევანდელ კონცერტს, მე ველოდებოდი ასეთ დღესასწაულს, იმიტომ რომ არ ყოველთვის ვიცოდი რომ არაჩვეულებრივი მომღერალი იყო და რა თქმა უნდა, როდესაც ამას ცოცხლად უსმენ, კიდევ უფრო სხვა შთაბეჭდილებაა და რა ვიცი, ეს დღეები ჩემთვის ყოველთვის დაუვიწყარი რჩება ხოლმე.